გამარჯობა, დღევანდელი ვიდეოს ცოტა ესეთი არასტანდარტული ვლოგის ტიპის ვიდეო გვექნება, იმიტომ რომ წინა ვიდეოში როგორც გითხარით, მინდა რომ ცოტა შიდა სამზარეულოში ჩაგახედოთ და ნახოთ რეალურად კადრს მიღმა რა ხდება და დღევანდელი თემატიკა გვექნება ესეთი თუ როგორ ვშოულობთ ფულს. ანუ როგორ უძღვებით ამ პროექტს ზოგადად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ შემოსავლები გვაქვს აი ესე, ზოგი ფიქრობს, რომ გვაქვს ესე, მაგრამ ეს ზღვარი ძალიან ქვემოთ არის კიდევ. Ну, ყველაფერს დღეს თქვენ თვითონაც ნახავთ. თანხას კი ვშოულობთ ფოტოგრაფიით, ვარ ფოტოგრაფი. არა მარტო ვიდეოების გადაღება გამომდის კარგად, არამედ ფოტოებსაც ბევრად უფრო კარგად ვიღებ, მინდა გითხრათ და მოკლედ ამ ყველაფრით ვშოულობთ თანხას, რომ ეს პროექტი წავიდეს წინ და არ გაჩერდეს. დღესაც ესეთ გადაღებაზე მივდივართ გურჯაანში, გურჯაანის ყველაწმინდაში, არის ესეთი ტაძარი, სადაც უნდა გადავიღოთ ნათლობა. შემდეგ ფოტოსესიას მოვაწყობთ კაჭრეთის ამბასადორში, ავიღებთ ჩვენ კუთვნილ თანხას და წამოვალთ სახლში. ეს თანხა კი მოხმარდება სავარაუდოდ მუხრუჭების დასრულებას. მაგრამ ჯერჯერობით უნდა ჩავასხათ საწვავი, თორემ ეხლა რა რაოდენობაც გვაქვს, ამით ნამდვილად ვერ ჩავალთ და ვერ ჩამოვალთ. ამიტომ მივიდეთ და ჩავასხათ ჯერ საწვავი. საწვავის კომპანია არ გვიდგას ამ შემთხვევაში გვერდით, ვისოლში ვასხავ, ჰიუნდაიში საწვავს, იუნიკარდს ვიყენებ, იმიტომ რომ ბენზინის ფასი სადღაც გავარდნილია კოსმოსში. დაახლოებით 1 ლიტრით მეტი მოგვდის ხოლმე. სამწუხაროდ ეს კომპანიები არ გვიდგან გვერდში, მაგრამ გამოგვდის ესეთი რეკლამა. იმედია მომავალში გახდებიან ჩვენი პარტნიორები და საწვავს ვერ ჩავასხავთ, გეტყვით თუ რატომ მოვიაზრებ საწვავის კომპანიებს ჩვენს პარტნიორებად. ამიტომ მივიდეთ ჯერ ჩავასხათ და შემდეგ ამედიასაც გეტყვით. მოვედით ბენზო გასამართ სადგურზე. ამ შემთხვევაში იუნიკარდის საშუალებით ვიყენებთ ფასტაკლების ბარათს, რომ მოგვივიდეს ცოტა მეტი საწვავი, ვიდრე ეს რეალურად შესაძლებელია. უკაცრავად ბატონოს იქნებ გაგვატაროთ პრემიუმი, კი ბატონო, აქ აქვთ პრემიუმი. გამარჯობა, 100 ლარის პრემიუმი ჩავასხათ და ბარათით გადავიხდი. იუნიკარდს მოგცემთ ეხლავე. აი. რომელი ბანკი? საქართველო. 100 ლარის პრემიუმი ბენზინი. კი. ფიქრები მეოქ? არა, ფიქრები არ ვაკეთებ. საინტერესოა ჯამში რამდენი ლიტრი საწვავი მოგვივა. იმედია ოდესმე ვისოლი დაგვასპონსორებს ხოლმე გოლფით, როდესაც წავალთ ისეთ ძალიან ლამაზ ადგილებში სამოგზაუროთ. მოგიყვებით თუ რა იდეებიც მაქვს, როდესაც ეს პროექტი დასრულდება, როგორი ტიპის ვლოგებსაც შემოგთავაზებთ. რომ ჯერ ჩავასხათ, შემდეგ მაღაზიაში შევიდეთ, წყალი ვიყიდოთ, იმიტომ რომ ცხელა და გვჭირდება სითხე. ამასობაში საწვავის ჩავასხით და მოგვივიდა 33 ლიტრი მეტი არა. მადლობა. 13 ლიტრი. ანუ 1 ლიტრი პლუს ზედმეტი გამოვიდა, იმიტომ რომ ფასტაკლების ბარათმა მოგცა 3 ლარი და რამოდენიმე თეთრის კიდევ ზედმეტად ჩასხმის საშუალება. Ну, მოკლედ. ამ ხრივ ძალიან ცუდი სიტუაცია გვაქვს. ახლა შევიდეთ მაღაზიაში და ვიყიდოთ წყალი. ეხლა კი რაც შეეხება იდეას. იდეა არის შემდეგნაირი, როდესაც ჩემი გოლფის პროექტი დასრულდება და მანქანა იქნება იდეალურ კონდიციაში მოსული, მაქვს ესეთი იდეა, რომ ძალიან ბევრ, ძალიან ლამაზ ადგილას მივიდე საქართველოში, ნებისმიერ კუთხეში, სადაც ჩემი მანქანა შეძლებს მისვლას, მაგალითად გულისხმობ შაორის ტბას, ბათუმს, სვანეთს, კახეთს, ქუთაისს არა აქვს მნიშვნელობა. ყველგან, სადაც შევძლებთ მანქანით მისვლას და ძალიან ბევრი და ძალიან ლამაზი კადრის გადაღებას. ამისთვის იქნება ცალკე Instagram გვერდი, სადაც ამ ყველაფერს ნახავთ და იქნება ესეთი daily vlogები და პლუს ამას ვისაუბრებთ გზაში ძალიან ბევრ და ძალიან საინტერესო ყოველდღიურ აქტუალურ თემებზე. მოკლედ ესე წარმომიდგენია, შემდეგ უკვე როგორ განვითარებას მოითხოვს ეს YouTube არხი, შემდეგ ისე განვავითარებთ და ისე გავაგრძელებთ ვიდეოების მხრივ მოღვაწეობას.
ამ ეტაპზე ესეთი იდეა მოვიფიქრე, რომ ამ ყველაფრის გაკეთება მინდა, რაც ეგან გითხარით, იმიტომ რომ ამანქანით სიარულს ძალიან მონატრებული ვარ და ვფიქრობ, რომ ძალიან სასიამოვნო პროცესი იქნება საქართველოს ყველა კუთხეში გადაადგილება, ამ ყველა კუთხეში ძალიან ლამაზი ლოკაციების მოძებნა და ძალიან ლამაზი და ბევრი ფოტოს გადაღება. სწორედ აქ კარგი იქნებოდა, რომ ყოლოდა ესეთი საწვავის კომპანია პარტნიორად, რომელიც ამ მოგზაურობას დაგვიფინანსებდა და იმედია, რომ ამ პროექტს როდესაც წარუდგენ ამ კომპანიებს, რომელიმე მათგანი დაგვთანხმდება და დაგვიფინანსებს საწვავით ამ ჩვენ მოგზაურობას საქართველოში. ასე რომ ესეთი იდეები გვაქვს და რა ვიცი, იმედია, რომ ეს ჩემი წარმოსახვა რაც არის, ძალიან მალე სისრულეში მოვა კიდეც. ეხლა კი მოვედით ძალიან მნიშვნელოვან ადგილას, ნებისმიერი ადამიანი უნდა გაჩერდეს ბადიაურში და უნდა იყიდოს აქაური პური. იმიტომ რომ არის ძალიან გემრიელი. ესეთ შოთებს ვერსად ვერ შეჭამთ და მიჭერეთ, როდესაც მიდიხართ კახეთში, აუცილებლად გაჩერდით ბადიაურში და იყიდეთ შოთი. რასაც ეხლა ვიზამ მე. სხვათაშორის ჩვეულებრივ შოთთან შედარებით დედასპურები ზომაში გაცილებით უფრო პატარაა და მეტად უფრო მლაშია ვიდრე ჩვეულებრივი. ამასაც თავისი ისტორია აქვს, რატომ ქვია დედასპურები და რატომ არის შედარებით უფრო მლაშე, მეც არ ვიცოდი აქამდე ეს ისტორია, მამაჩემმა მომიყვა, როდესაც მივდიოდით ვაშლოვანში. რა თქმა უნდა, გავაჩერეთ მანქანა, ვიყიდეთ პურები და მითხრა, რომ ადრე, როდესაც მშობლები თავის შვილებს უშვებდნენ საომრად, ყოველთვის ატარდნენ საგზალს. და საგზალში რა თქმა უნდა იყო ეს პურებიც და როდესაც დედას ამოყავდა ცომი, ტიროდა ამ დროს და წრემლები ჩადიოდა ცომში. შესაბამისად პურიც როდესაც ცხებოდა გამოდიოდა უფრო მლაშე. ამიტომ დაერქვა სწორედ დედას პურები. თქვენ შეგიძლიათ მოუყვეთ თქვენს მეგობრებს, როდესაც წამოხვალთ კახეთში და გაჩერდებით პურის საყიდლად, რომ დედას პურებს სწორედ ამიტომ ქვია დედას პურები. მანქანა დავტოვეთ, ფეხით უნდა გავაგრძელოთ გზა ტაძრამდე. ნამყოფი არ ვარ ამ ტაძარში, მაგრამ სურათებით რაც ვნახე ძალიან ლამაზია. სულ რომ მივიდეთ და ახლოდან დავათვალიეროთ. მოვედით ტაძართან, საკმაოდ დიდი ყოფილა, სურათებში რაც უფრო პატარა ჩანდა, მაგრამ საკმაოდ დიდი და საკმაოდ ლამაზია და ადგილი ხო საერთოდ. ძალიან ლამაზი ტაძარი, ძალიან ლამაზ ადგილას ესეთი. მოსასვენებელი სკამებიც არის, შეგიძლიათ დაჯდეთ და განმარტოვდეთ. ახლა კი ჩვენ უნდა დაველოდოთ, როდის მოვლენ, რომ დავიწყოთ უკვე ფოტო გადაღება. შენისაგან დაიფარმია რამე თუ შენ ხარ ღმერთი გარე შეუწერელი. დავასრულეთ დღევანდელი დღე, საბოლოო ჯამში კარგი ფოტოები გამოგვივიდა, კმაყოფილი ვარ გადაღებით.
ასე რომ ესეთი გამოვიდა ერთი ჩვეულებრივი დღე და ნახეთ თუ რაც ხდება რეალურად და როგორ შოულობთ თანხას რომ ჩვენი პროექტი ყოველთვის წინ წავიდეს. იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და შემდეგ ვიდეოებში უკვე მანქანაზე დავიწყებთ აუცილებლად რაღაცების გაკეთებას, იმიტომ რომ ვიზუალურად ძალიან ბევრი რამე გვაქვს შესაძლებელი. ასე რომ დაგემშვიდობებით დღეს მე ამით და მომდევნო ვიდეოში უკვე დავიწყებთ მანქანაზე რაღაცების გაკეთებას. ძალიან დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის და დროებით.